ჭალის დასახლებაში დღეს ახალი სამაცივრე კომპლექსი გაიხსნა, რომელსაც შესაძლებლობა აქვს შეინახოს 8000 ტონა ხილი და ბოსტნეული. ეს პრემიერ-მინისტრის სოფლის მეურნეობის პროექტის ერთი ნაწილია. მასივარი 7300 კვადრატულ მეტრზე განთავსებული მოიცავს 35-მდე კამერას. პროდუქტი ინახება 2 თვიდან 1 წლამდე. მთავარი მიზანი რისთვისაც სამაცივრე კომპლექსები კეთდება არის სამთვის პერიოდში იმპორტის ჩანაცვლება ადგილობრივი პროდუქციით. ხილსა ბოსტნეულს საქართველოს სხვადასხვა რეგიონში შეიძენენ და სამთვისთვის შეინახავენ. საქართველოში ამეთავზე 40000 ტონის ლევადობის სამაცივრე მეურნეობა არსებობს, იგეგმება ასევე დამატებით 500 საწარმოს შექმნაც. ჩვენ სოფლის მეურნეობას ჭირდა ერთი უბედურება. ზაფხულში, როცა მასობრივად ხდება მოსავლის აღება, ძალიან იაფია და გლეხები ზარალდებიან და ზამთარში, როცა ძალიან ძვირდება და ჩვენი მოქალაქეები ზარალდებიან, ჩვენ შემოგვაქვს უცხოური პროდუქცია და აქედან მოგებას შემოსავალს ვეღებს ქართველი გლეხი და ჩვენ ვაფინანსებთ იმპორტს. ამიტომ ჩვენ უკვე რამოდენიმე წელია დავიწყეთ და ეს არის მაგალითი, ეს მასივარი, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ასეთი შესანახი მეურნეობები, რათა ზაფხულში ძალიან არ გაიაფრთეს და შევინახოთ ასეთ მასივებში და შემდეგ ზამთარში უკვე შედარებით იაფად გავყიდოთ და აღარ მოგვიწიოს ჩვენ იმპორტული უცხოური პროდუქციის შემოტანა. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ხელშეწყობას. მადლობა ღმერთს, ბოლო 2 წელიწადში მოახერხეთ 40000 ტონამდე ასეთი მასივრის საერთო ტევადობის აშენება. ეს უნდა გავაგრძელოთ, არამარტო ეს, არამედ მასივრების ამოქმედება, რათა გლეხებმა მიიღონ მოგება და ჩვენი ქალაქის მაცხოვრებელმა ქართული მაღალხარისხიანი პროდუქცია ზამთარში შეიძინოს შედარებით იაფასებში.